მე დავამთავრე სიყვარულის დამარცვალებ. მე დავამთავრე ჩემი გულის გარდაცვალებ. ის სიყვარული დავამთავრე, მე რომ მიყვარდა და ისიც თითქოს ყველაფერი გულს რომ იკლავდა. არ მემეტები, მაგრამ რა ვქნა, არც შენ დამინდე, არც ერთი სიტყვა სიყვარულის მე არ გამინდე. მე ქარავნებით მოგიზიდე ლამაზი ბედი, შენ კი შავთეთრად შემიღებე ცხოვრების ხედი. მე ვოცნებობდი, დაეხატე უფუნჯოდ მხატვარს, რომელიც ჩემში იმალება და სულ შენ ხატავს, სულის მინდო და მოსულიყო შენთვის ზამთარი, რომ ჩემს სხეულში მომეძებნე სადღაც გამთვარი. სულის მინდო და მიყვარხარო ჩემთვის, რომ გეთქვა და ამ სიტყვებით ჩემი გრძნობა რომ დაგესეთქვა. ბევრი მინდო და ალბათ ბევრი, რაც არ მერგება, რაც არ მეკუთვნის, ის ხომ მაინც არ შემერგება. შენ არ გამთხუნებ, ყველაფერი ჩემი ბრალია, რომ არ გიყვარდი ჩემთვის ხომ არ დაგიმალია. მე ვარ ასეთი, შენ რას გერჩი, ყველას ხიდი ვარ, ყველას ზეთმიულის, მაგრამ თავად საით მივდივარ. ჩემთვისაც არის სადღაც გზები, მაგრამ ვერ ვხედავ. ან ბრმავარ, ან და კიდევ წასვლას ვერ უბედავ. მე რომ წავიდე, მერე რა ვქნა, ვის მიგაბარო? ნუ თუ არ ჯობდა ერთხელ გეთქვა რომ მიყვარხარო. ალბათ არ ჯობდა, რადგან ენა არა გიმღერდა, ალბათ სხეულში შენი გული ვერ მიმიღებდა. ალბათ დაგხალე და ამიტომ აღარ გინდება. სწორედ ამიტომ სიყვარულო, შენგან მივდივარ.